იღუპებოდა ხალხი. Როდესაც ასეთი მაღალი ტრიბუნიდან ჯანდაცვის მინისტრი ამბობს ასეთ სიტყვებს და გამოძიება ქვეყანაში არ მიმდინარეობს, რას ნიშნავს ეს? Ერთი ვარიანტია მხოლოდ და მხოლოდ, რომ ამ ადამიანებს აქვთ სერიოზული ლობი, რომლებიც მათ მფარველობენ. Ეს არის მხოლოდ და მხოლოდ. ძალიან დიდი ბოდიში კითხვას დავსვამ, იმიტომ რომ მე არ მაქვს Facebook-ი და ტელევიზორს არ ვუყურებ და ვერ მივხვდი, ანუ ზვიადისთან არის ეს შეკითხვა, რომ მილიარდი თქვი შენ. Არა, არა, რეზონანსის ინტერვიუ გამოქვეყნდა. Ბატონ თენგის სერცელზე. ხატიას აღარ აქვს Facebook-ი და ამიტომ ხო, მაგრამ სააგენტოებს ხო კითხულობ. არაფერს არ კითხულობ. ზვიადი, როგორც ეს. ანუ რეზონანსში დაიბეჭდა ინტერვიუ, სადაც მე ვისაუბრე ზოგადად ამ